გამარჯობათ ხალხო. ერთი წერილი გაქვს მექ? არა მაქვს. აი ესენი მაქვს გაზანჯ. მოვიგე წინა ვიდეოში და. ეგ ამას გავყიდი. ეგ არის 1781 გვაქვს ბალანსი. მე კაზანჯა, კოკა, გრიგალა და სირონო ვართ. გათამაშებაზე შეგახსენებთ. აგერ, ესე იგი 368-იანს ვათამაშებ 10 დოლარზე, შენატანზე, 15-ზე 758-იანი Butterfly არის და 5-ზე 140 დოლარიანი Shadow Daggers. ესე იგი, პრომო კოდი არის შეტანის დროს, ხო, არა უშავს ერთხელ. შეტანის დროს პრომო კოდს იყენებთ AKEPSTAR, პრომო კოდის ადგილზე AKEPSTAR-ს წერთ და ვსო, ავტომატურად რენდომად არის გათამაშება შეიძლება როგორც კი შეიტანთ იმ წამსვე უნდა ამოვარდეს რო იცოდეთ რომ მოიგეთ. აი ჩატი გამახსენებდე რომელს кейსას გეტყვი ის. აჰა და ამის მერე გახსნავდი. ვაიმე? ვაიმე? ნუ ნუ მაგდენი ღირს ეგ ტალონი? ნუ აუ იგი რა. ის რატო 373? იმიტომ რომ ასე წითელია, წითელია ვასკა. მითხარი დაბლა ჩადი? დანის кейსი რო არის ნაიფის. 150 დოლარი არის მე მგონი, ჩადი დაბლა, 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 დაბლა. მიდი, მიდი კიდე, ნელა. აი, ზემოთ, ზემოთ. აი ეგ. 150. ეს გინდა ალბათ ჯესტერი ხო ვასკა? არა, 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 არა. სამი გახსენი რა. არ გახსნა მიგრე, არ გახსნა, პროსტა სამი ცალი გახსენი. ოხ. კაი, წავედით. ხო. ინა მაგარ დამალულ საიტს მიგაგნებინო? საიტს. ეგ რაღაცა შეიძლება ახლა იქ ანუ მაგარ დამალულ кейსს რა. ძალიან hard ის არის ბიჭო кейსი რო იპოვო. გინდა hard porno ჩაგერთო? ხო, hardcore. მიდი, ჰა, თქვი, კაზანჯ. სულ ზემოთ ადი უნდა გაპოვნინო რა ხალხმაც რო იცოდეს. წავიდა ჯერ დაგდებული ნაგავი აიღე ძირიდან. აი ეგეც აიღე, მერე მაგის გვერდზე დაგდებული ნაგავი აიღე, მერე ეგეც აიღე, გვერდზე მოლოტოვის ბოთლი აიღე სულ მარცხნივ. სულ მარცხნივ ბოთლი. სულ მარცხნივ ბოთლი, ეხა ნაგავში გასაღები აიღე. და მარცხნივ ყუთი გახსენი. და ეხა ყუთი გახსენი მარცხნივ. სულ მარცხნივ რო ყუთი დევს. აი ეგ. შენ ხო არ გამოსირდი? არ გახსნა. ხალხო ეს არ ქნავ თქვენ. ე, კაია, კაია, W. მაგარი ხარ რა. კაი ბიჭო. კაი 10 დოლარი. ვახ რა, არა ბიჭო, კაია, ძვირია ეს. შინჩოგო კუკე, კაზანჯ საიდან რაღაც მარცხნივ. მერა პროფიტია ბრატ, ცარიელი. დავარდა. მესნია. ეჭვი გეპარებოდა ვასკა? ეხლა რა ნაგავია გაკეთებინე? რაც გაქვს ყველაფერი ჩადეო ვასკა მითხრა ხალხო რა. ყველაფერი არ ქნა. ბიჭო, არ ჩადო ეგრე, არ ქნა. ჩავიჯვით. ოხ. ხალხო ვასკა რა არის თქვენაირ შიეთ. ბიჭო, რა ვასკა რა არის? მე არ მithქვია. რაც გაქვს ყველაფერი ჩადეო თქვი თუ არა? ვასკა რო დაბალი და ჯუჯა ეგ არ დაწეროთ, ვიცით, სხვა რამე დაწერეთ რაც არის. აა ხალხო, თქვენაირ შიეთ. რა არის ვასკა? აი ხარ ის გამოც ვისვრი ვასკას ბრალი. ვახ! ჩემი რა ხდება? რა გავისროლე? უწყვავიანი ძმა. დავარდა. არ დავარდა. რა გააკეთა კაი, დავაი, იქნებ დავაქამბექოთ. მიდი, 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 იქნებ დავაქამბექოთ. მითხარით. ის პირველი кейსი გახსენე, იაფია და ბევრ რაღაცებს ყრის. ეს? წინაზე მაგრად ყარა, ხელთვანი რო დააგდოს. სოჭში ისა. მაგრად ყარა. ოხ შენი. ოხ ჩემ. აუ ვასკა რა ქენი რა ვასკა, ვაიმე რა იმენა. მინდა რომ ეხა თავში გტენო ფეხი ოღონდ. კაი ხარისხი გალილი რა 400. ვინ იღებს ბიჭო? აუ არა ცუდი ხარისხი დააგდო. ცუდი დააგდო ძალიან. რა ხდება ძმა მარცხნივ გაჭედა? წინას ეს თუ ანუ ეხა მარჯვნივ რო გადაიტანო უიჭველი მარცხნივ დააგდებს. რა ამბავია ბიჭო? თურიან რაღაცეები დევს და მაგიტო. მიდი გეტყვი თუ გინდა კაი ჯესტერებს. დაბლა არის. აი ეხა არა წვალო იმაზე. რა ჯესტერებს? დაბლა ჩადი. აი ქეისი იმას გაგახსნებინებს. მიდი რა გთხოვ რა. ოპ. კაია ბიჭო. ნორმალურია რა. 300 დოლარი არა ბიჭო, ნუ ამბობ მაგას. აიმე რა ვასკა, 100-იც არ ღირს ვალუტაში ნუ ამბობ რა ღირს. აა. აა მე ვამბობ. ხო და ნუ რო ამბობ ხოლმე და წაგიშლიან მაგარ ხს კესებით იღავი. და მიიჯვი. ჩა დაბლა, დაბლა ჩადი, დაბლა ჩადი, ჩადი დაბლა, სულ დაბლა ჩადი, კიდე, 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 რატო კიდე. უჯერებ 20-ს? აი ეს ტიპების თანხმა გვინდა? აი მარჯვენა სულ, აი კალაშა რო არის. დაბლა, დაბლა, აი ეგ. ჯესტერზე გავუშვი, სამი ცალი. ცოტა ბიჭო, სკიპებით უნახსნა ბექა ეგ ჯესტ მაგის მარჯვნივ. მაგის და სკიპებით უნახსნა, თორე იწვალებ. და ხშირად უნახსნა. დღეს აქ ზედიზედ 5 დავაგდო რას გამე და არა მგონი აქ ბექას. და უდროპოს. ნუ აღარ მაქვს ფული, რავი. ეს იყო всё? ანუ ვასკას რა უნდა გავუსწავლოთ მეორედ? ვასკა სულ ეს იყო? ანუ დამთავრდა ოპენინგი. არც ქონდა არაფერი. არა ბიჭო, ყათა. ნუ W ვასკა რა. ჩო გაფურთხეთ ვასკას სულში ვინც სულ ყურა ამ ვიდეოს ყველამ. რას მერჩით ბიჭო მე? შენ შიქუ არ გაქვს, შენ წაგვაგებინე. აპგრეიდ შენი. ბაიონეტი კითხო. აპგრეიდ შენი. რის აპგრეიდში შევიდი, არაფერი არ მაქვს. არ გაქვს? ეს დებილია ბიჭო, მე მგონი. ნუ შედი რა. ფული დაატრიალე. გაჩონდი გოგა. აი. რებს ხსნი? ფული მეტი არ მაქვს და 6 წუთია ვიდეოს ვიღებ ვასკა რატო შემეცი? ნუ რა რა გადი ჩვენ Pirates და იქაც ერთი წუთი გეიყვანე. აი იმ ქულებით შედი, იმ ქულებით გახსენი კიდე რამ. არ გაინძრა ვასკა ორი წუთი. ორი წუთი ვასკა არ გაინძრა. შევედი. დააპგრეიდე. გათამაშება და რაღაცეები ბექა, ო უთხარ ვაფშე ხალხს? ყველაფერი ვუთხარი უკვე და ვასკას რო უნდა აგინოთ. არა, შეიძლება გაიმეორო ცოდნის დედა გამეორება. ვახ, იცი? მითხარი აპგრეიდში გაქვთ ხალხო, 368-იანი გვაქვს 10-ად, 15 758-იანი და ხუთიანი 105 შენატანზე 140-იანი. აკებს წარს იყენებთ უბრალოდ პრომოკოდს და მორჩა. გაკოცეთ.